გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა, მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანდია. წერტილის სტუმარი დღეს ევროკავშირის პოლიტიკის მკვლევარი კახა გოგოლაშვილი იქნება და მომდევნო ნახევარი საათის განმავლობაში ვისაუბრებთ რა მოხდა 4 ოქტომბრის აქციაზე, რა გაკვეთილი უნდა გამოიტანეს ოპოზიციამ და რა მმართველმა პარტიამ, რა მოიგო ქართულმა ოცნებამ 4 ოქტომბრის არჩევნებზე გარდა საარჩევნო შედეგისა, რაც მოულოდნელი ალბათ ნამდვილად არ იყო. რა მოიგო და რა წააგო თავად ოპოზიციამ მთლიანობაში და ასევე ცალ-ცალკე მათაც, ვინც არჩევნებში მონაწილეობის მიღება გადაწყვიტა და მათაც, ვინც არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადა. რატომ იყო უფრო სწორი არჩევნებში მონაწილეობა, ვიდრე ბოიკოტი? ამ კითხვასაც დავსვამთ, რა თქმა უნდა, კახა გოგოლაძე საზოგადოების იმ ნაწილს მიეკუთვნება, რომელსაც მიაჩნდა, რომ ოპოზიციას არჩევნებში მონაწილეობა უნდა მიეღო. ჩემი აზრით, არჩევნების ბოიკოტის და ხელისუფლების მშვიდობიანი დამხობის იდეის ერთადერთი ხელშესახები შედეგი არის ოცნების მიერ სრულად დაპყრობილი ადგილობრივი მმართველობის ინსტიტუტები და პირველ რიგში დიდი ქალაქების სრული კონტროლი. რომც მივახციოთ რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების დანიშვნას, ამ შედეგების გასაუქმებლად საკმარისი ლეგალური საფუძვლები პრაქტიკულად არ იარსებებს, დაწერა მან სოციალურ ქსელში დღეს. მე მოქალაქეებს შორის ვარ, ვინც თვითმმართველობის არჩევნებზე არ წავიდა. ვარ თუ არა ამიტომ იმ კარგი მოქალაქეების რიცხვში, რომლებიც ცუდ ხელისუფლებას ირჩევენ არჩევნებზე არ წასვლით? ჩემი აზრით არა, რადგან ჩავთვალე ამ ეტაპზე, რომ როცა პროევროპულმა ოპოზიციამ ძალების გაერთიანება ვერ მოახერხა ერთი საერთო მოწინააღმდეგის დასამარცხებლად. როცა ბოლო ერთ წელიწადში ამოქმედებული კანონების წყალობით ქვეყანაში დამოუკიდებელი მედია სულს ღაფავს, როცა არასამთავრობო ორგანიზაციები ან დაყადაღებულები არიან, ან უბრალოდ თავის ფუნქციას მილევად რეჟიმში ასრულებენ, როცა არჩევნებს რეპუტაციული საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციები არ აკვირდებოდნენ, ჩავთვალე, რომ ჩემი ხმა უბრალოდ ამომრჩეველთა აქტივობის სტატისტიკას თუ გააუმჯობესებდა, რადგან ხმის დამცველი არავინ მეგულებოდა. მოკლედ ჩავთვალე, რომ დღევანდელი ოცნება არ დაუშვებდა სამართლიან არჩევნებს, ამიტომ ამ რიტუალში მონაწილეობა არ მინდოდა და დავრჩი სახლში. უფრო სწორედ წავედი 4 ოქტომბრის აქციაზე, რათა კიდევ ერთხელ და არჩევნების დღეს ამ ფორმით გამომეხატა საკუთარი პროტესტი იმ ყველაფრის გამო, რასაც ქართული ოცნება ჩადის, განსაკუთრებით შარშანდელი 28 ნოემბრის შემდეგ. რამდენიმე მეგობართან ერთად თავისუფლების მოედანზე ვიდექი, როდესაც პაატა ბურჭულაძემ 4 ოქტომბრის ეროვნული კრების დეკლარაცია წარადგინა. ეროვნული კრება აცხადებს მშვიდობიან გარდამავალ პერიოდს, რომელიც უზრუნველყოფს ძალაუფლების მშვიდობიანად საკუთარ ხელში აღებას, დემოკრატიული ინსტიტუტების გათავისუფლებას, ევროკავშირთან გაწევრებაზე დიალოგის მყისიერ აღდგენას, ქვეყნის უსაფრთხოების და მშვიდობიანობის დაცვასო. ეს სიტყვები რომ ჩაიკითხა, გაგვეღიმა და რუსაველის გამზირისკენ წამოვედით. გზად გვესმოდა უკვე მურთაზ ზოდელავას სიტყვები, რომელიც 4 ოქტომბრის აქციის საორგანიზაციო კომიტეტის ერთ-ერთი წევრი იყო. მამაკაცური ძალა ბარათაშვილის მხარეს გამოვალთ და ჩავიბარებთ პრეზიდენტის სასახლის გასაღებს. ეს იქნება პირველი ნაბიჯი. მე პირადად ამაზეც გამეღიმა და სერიოზულად არ მიმეღია. მე რაც მოხდა, ყველამ ნახეთ. აქციის მონაწილეების ნაწილმა პრეზიდენტის სასახლის ეზოს ჯებირი მოანგრია და სასახლის ეზოში შევიდა სპეცრაზმელებსა და მათ შორის დაპირისპირება მოხდა. სპეცრაზმელებმა ათონელის სასახლესთან აქციის დასაშრელად გამოიყენეს წიწაკის სპრეი, წყლის ჭავლი და რეზინის ტყუებიც. იმავე ღამეს დააკავეს 4 ოქტომბრის აქციის ორგანიზატორები პაატა ბურჭულაძე, მურთაზ ზოდელავა, ირაკლი ნადერაძე, პაატა მანჯგალაძე და ლაშა ბერიძე. მათ ბრალად ედებათ საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლისკენ ან სახელმწიფოს ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდება, ასევე ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, ხელმძღვანელობა და მასში მონაწილეობა. ბრალი 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. დაგავიბრუნებს ბრალი დღეს უკვე ოფიციალურად წარედგინა პროკურატურის მხრიდან. 5 ოქტომბერს კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ დღეიდან გამართული ნებისმიერი შეკრება 4 ოქტომბრის მოვლენების ხელისუფლების დამხობის მცდელობის გაგრძელებად ჩაითვლება, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს გაფრთხილების მიუხედავად აქცია მაინც დაიგეგმა და საქართველოს მოქალაქეებმა რუსაველის გამზირის 312-ჯერ გადაკეტეს. მოახდინა თუ არა 4 ოქტომბრის აქციამ მშვიდობიანი პროტესტის გარკვეულწილად დისკრედიტაცია და მაინც რჩება თუ არა რუსაველის გამზირი საქართველოს ევროპულ გზაზე დაბრუნების ბრძოლის მთავარ წერტილად და როგორ უნდა წარიმართოს პოლიტიკური პროცესები. ბატონო კახამ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. ვიდრე 4 ოქტომბრის არჩევნებზე ვისაუბრებთ, თქვენი პოზიცია ვიცი, ჩემიც ვეცადე როგორც მოქალაქეს ღიად მეთქვა მაყურებლისთვის. პირველ რიგში 4 ოქტომბრის აქციაზე მინდა თქვენი მოსაზრება მოვისმინო, რა მოხდა 4 ოქტომბერს და რაც მოხდა იმან, რამდენად დააზიანა უწყვეტი მშვიდობიანი პროტესტის რეპუტაცია. დიახ.
მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. დავიწყებ იქიდან, რამდენად დააზიანა. რა თქმა უნდა, პირველ დღეს ეს იყო შოკი აბსოლუტური, იმიტომ რომ მე პირადად მეგონა, რომ გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა პროტესტს, მოახდინა მისი დისკრედიტაცია და მისცა საშუალება ქართულ ოცნებას, რომ პროტესტის მიმართ თლიანად ნებისმიერი პროტესტის მიმართ უკვე ქვეყანაში გამოეყენებია ეგრეთ წოდებული ლეგიტიმური რეპრესიული, ესე ვთქვათ, მიდგომა ან მექანიზმები. რეპრესია შეიძლება იყოს ლეგიტიმური იმ შემთხვევაში, თუ ის ემსახურება ქვეყნის უსაფრთხოების კონსტიტუციური წყობის, მაგალითად, თუ დაცვის მიზნებს. ამიტომ მაგრამ მგონი ცოტა გადაჭარბებული იყო ეს, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა ახლა და საუბრებიდან როგორც ირკვევა, უმეტესობა იმ ხალხისა, ვინც მივიდა მიტინგზე და ვინც საერთოდ მთლიანობაში რაღაცა დოზით მაინც იზიარებდა ამას, ამ იდეას, მთლიანობაში არ აღმოჩნდა ამ იდეის მხარდამჭერი, ანუ ძალადობრივი გადატრიალების მხარდამჭერი და ეს აშკარა გახდა მოსახლეობისთვის. იმავე საღამოს. ხია, ეს აშკარა გახდა მოსახლეობისთვის, საზოგადოებისთვის და ალბათ გაუჭირდება ქართულ ოცნებას აი რაღაცნაირად ამიარლიყის მიწებება მთლიანად პროტესტისთვის, რომ აი ხო ვამბობდით, რომ პროტესტი არის რადიკალური, ესე ვთქვათ, ცდილობები, გადატრიალების და ასე შემდეგ. თუმცა აქ არის სამუშაო, რა თქმა უნდა, ორივე მხარემ უნდა იმუშაოს, თუ გნებავთ ნებისმიერი პროტესტის ორგანიზატორებმა ან პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა იმუშაოს ისეთნაირად, რომ არ მოხდეს ამის იდენტიფიცირება, თქვათ, როგორც რაღაც გადატრიალების ნებისმიერი პროტესტი და პროტესტის სახე დარჩეს მოსახლეობისთვის, როგორც მშვიდობიანი გამოხატვა და მშვიდობიანი მცდელობა რაღაცის შეცვლისა ქვეყანაში. ხო, ალბათ საინტერესო იქნება უკვე ბრალდებულებიც სასამართლო პროცესზე რას მოყვებიან, იმიტომ რომ ამ დღების განმავლობაში სხვადასხვა განცხადებები გვესმოდა, თითქოს რაღაცა ინფორმაცია გქონდათ, რა გეგმა იყო რეალურად, რაც ვინც მხარს უჭერდა პოლიტიკურ პარტიებს გულისხმობ და გეგმა არ იყოს, რომ ეხლა რა ჩემი შეფასება ამასთან დაკავშირებით, მე მაგალითად ყველაზე უფრო რაც მაკვირვებს ის რომ ხალხი არ წავიდა არჩევნებზე, იმიტომ რომ არ იყვნენ დარწმუნებული, რომ არჩევნებით შეიძლება რაღაცის შეცვლა, მაგრამ ხალხი წავიდა უზარმაზარი რაოდენობა მიტინგზე, თითქოს იმისთვის, რომ დაუჯერეს რაღაც აბსოლუტურად დაუსაბუთებელ ეს თქვათ რწმუნებას იმის შესახებ, რომ აუცილებლად ყველაფერი შეიცვლება და საერთოდ გაიქცევა ივანიშვილი და ასე შემდეგ. ეს ხომ ცხადდებოდა, მაგრამ აი დღეს ამისთვის იყო მისული მე პირადად არა და არც მესმის, მაგრამ ეს ხო ასოცირება ესე ხდება, არა ხო? ანუ ეს ხალხი მივიდა ამ რატო არ გააპროტესტა? არავინ არ გააპროტესტა, ხო? ანუ ის ვინც მივიდა იქ ნებისმიერ შემთხვევაში არ გააპროტესტა, ესეთი რაღაც აბსოლუტურად დაუსაბუთებელი განცხადებები, ანუ ყოველ შემთხვევაში ადამიანს პროტესტის გზნობა უნდა გაჩვენოს, როგორ მე სადღაც მიზახიან. გახარ ძალიან რთულია იქ პროტესტი. არა, ეს აქციაზე როცა გახარ. თავისუფლების მოედნიდან რუსაველის გამზირის. როცა მიდიხარ აქციაზე და ვისაც მიყავს აქცია ის გეუბნება რომ შენი საქმე არ არის, ესე იქცევდა ჰიტლერი გერმანიაში გებელსმა მაგალითად თქვა რომ თქვენ არ უნდა იფიქროთ ხალხო გერმანიაში მოსახლეობას პირდაპირ უთხრა. თქვენ არ უნდა იფიქროთ, თქვენ მაგირად იფიქრებს ფიურერი. თქვენი საქმეა შეასრულოთ, რასაც გეტყვიან და იქნებით ბედნიერები. დაახლოებით ეს სიტუაცია იყო, ანუ რამდენიმე ადამიანმა განაცხადა, რომ თქვენ ნურაფერზე ნუფიქრობთ, ნურაფერზე ნუდარდოთ. ცოტა ისეთი შედარება ხომ არ არის. იქნებ იმ ადამიანებმა იმ მომენტში რაღაც პასუხისმგებლობა აიღეს, თავად წავიდნენ რეალურად დღეს ის ხუთი ადამიანი. დასაგებია ჰიტლერმაც აიღო პასუხისმგებლობა თავად და საერთოდ თავი მოიკლა. მაგაზე არის საუბარი. მე ამ ადამიანებს ეხლა უპასუხისმგებლობა იქცნენ. არა, თავისთავად, მაგრამ ეხლა მე არაფერი არ მინდა თქვა, გამოძიება თვითონ დაადგენს, ან თუ გამოძიება არა, ისტორია დაადგენს ამას. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ისტორიაში ამ ადამიანების სახელები ჩაიწეროს როგორც დონ კიხოტების, რომელმაც ცადეს რაღაცის შეცვლა. აქ შეიძლება აბსოლუტურად პოზიტიური ისტორიულად შეიძლება პოზიტიური სახე ჩამოყალიბდეს ამ ადამიანების და თქვა რომ აი იყვნენ ადამიანები რომლებიც იყვნენ იდეალისტები რაღაც დონ კიხოტები დაისახეს ეს თქვა შეუსრულებელი ამოცანა აიყოლიეს ხალხი იმიტომ რომ ძალიან დარწმუნებული იყვნენ თვითონ ანუ ესე იგი შეპყრობილები იყვნენ ამ იდეის შესაძლებლობით და ხალხმა დაუჯერა და მოვიდა და მოხდა ესეთი რაღაცა რომ სინამდვილეში არაფერი არ მოხდა ეს შესაძლოა მე ამიტომ ვერანაირად ახლა ვერ დავადანაშაულებ მაგათ ამაში მაგრამ მე უბრალოდ გაკვირვება
შენობას გამოვთქვა იმ მეამიტობაზე, რომელიც ადამიანებმა მაინც გამოიჩინეს და რაღაც იმედებით მაინც მივიდნენ, ხო? ანუ აი ეს ისაუბროთ არჩევნებს თვითმმართველობის, რატომ იყო უფრო სწორი არჩევნებში მონაწილეობა ვიდრე ბოიკოტი, თქვენ სხვადასხვა გადაცემებში, სოციალურ ქსელშიც თითქმის ყველა პოლემიკა ამ თემაზე წავიკითხე. დღესაც დაწერეთ, რომ ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დიდი ნაწილის არ მისვლით არჩევნებზე ოცნება მომავალი 4 წლით დაიკანონა მმართველობა 74 მუნიციპალიტეტში. რომ მისულიყო და მოსალოდნელიც იყო, ალბათ არ გაგვკვირვებია, ხომ? რომ მისულიყო ოპოზიციური ამომრჩეველი არჩევნებზე, აი რომ წავსულიყავი მე ვერ დაიკანონებ და მე მოვყევი რატომაც არ წავედი. არა, დაიკანონებ და იმიტომ რომ თქვენს გარდა ესეთი იყო მილიონამდე ადამიანი, რომელმაც უკვე გადაწყვეტილება მიიღო. ახლა უკვე ვერ შეიცვლებოდა, მაგრამ წასულით რას შეგვიძლია? მაგრამ დიახ, თუ თქვენ კი არა, ის მილიონი კაცი თუ მივიდოდა, რა თქმა უნდა შეცვლიდით. ძალიან ბევრ შეცვლიდით. ანუ ადგილობრივი არჩევნები არ არის, რა თქმა უნდა, ხელისუფლების შეცვლა მთლიანობაში. მაგრამ არის ადგილობრივი ხელისუფლების ცვლილება, ხო? არის შესაძლებლობა, რომ შენ გარკვეული რესურსები წაართვა, იმიტომ რომ რესურსი ოცნებას, რომელიც გააჩნია ადმინისტრაციული რესურსი, ეს ხო არის კონცენტრირებული მარტო ცენტრალურ, ესე ვთქვათ, იმაში აპარატში, ხო? და სამინისტროებში და ასე შემდეგ. ეს რესურსი არის განაწილებული ასევე თვითმმართველობის ორგანოებში. და იმ რესურსს ოცნება იყენებს თავისი მიზნებისთვის. ხალხს ის უხდის იმ რა ვქო დახმარებებს, სამსახურებში საწყობს ადამიანებს, ვიღაცას გზავს გასაკეთებელი ის უკეთებს, ვიღაცას კანალიზაცია გაუფუჭდა და ის უკეთებს, თუ კარგად მოიქცევა და ხმას მისცემს გაუკეთებს, თუ არ მოიქცევა კარგად და არ მაშინ არ გაუკეთებს და შემდეგ. ანუ აქვს კონტროლის საშუალება. ამაში თუ შენ რაღაცნაირად შეედავები თუ არ ვიცი შეეცილები, ხო? ეს არის გარკვეული შესაძლებლობა ამასთან ერთად პარალელურად, რა თქმა უნდა, გააგრძელებდი შენ პოლიტიკურ ბრძოლას და თავიდანვე მქონდა ეს იდეა, ხო, რომ უნდა მიიღონ არჩევნები, მაგრამ მე მქონდა ესეთი იდეა, რომ უნდა მიიღო ყველას ერთად და ამ არჩევნების გარშემო უნდა ყოფილიყო მობილიზაცია პროტესტის, რომელიც პრინციპში შემცირებული იყო 200-300 კაცამდე იყო დასული ყოველდღიური პროტესტი, ხო? თუ გინდათ ამ მუხტის აწევა, იმაზე კი არ უნდა იდარდოთ 26 მაისს როგორ მივიყვანოთ რამენაირად ბევრი ხალხი, იმიტომ რომ ეს ერთი თარიღია, 26 მაისს მიიყვან და მეორე დღეს ადამიანები სახლში დაждდებიან. ანუ მე მაშინ პირველად ეს უთხარი ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ თქვენ უნდა განაცხადოთ, რომ ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას ყველა ერთად, მაგრამ ჩვენ ამავე დროს გვჭირდება პროტესტი, რომ შევაცვლევინოთ მთავრობას სასწრაფოდ ის დრაკონული წესები, რომლებიც მიიღეს, რომელიც ხელს გვიშლის ჩვენ გამარჯვებაში, მონიტორინგი, დამკვირვებლები და ასე შემდეგ. ამისთვის იბრძოლოს პროტესტმა. მაგრამ რადგან აი ნორმალური მიდგომა, მაგრამ ერთობა აზრი ქონდა, აი ამ რეალობაში მაინც აზრი ქონდა მიგაჩნიათ. აუცილებლად, იმიტომ რომ საქმე იმაშია, რა თქმა უნდა, ლელოს და გახარიას არანაირი თქვა შანსები რომ მოეგოთ არჩევნები არ ქონდა. შანსები ქონდათ, რომ რაღაც რაოდენობა ადამიანების გაეყვანათ, რაც არ არის ცუდი და კარგია, იმიტომ რომ თუ ყველა მუნიციპალიტეტში ეყოლებათ რაღაც წარმომადგენლობა, მაინც იქ რაღაც კონტროლის საშუალება მაინც ექნებათ, ადამიანებთან კონტაქტის საშუალება ექნებათ, რაღაც გავლენების გაზრდის საშუალება ექნებათ. ბოლოს და ბოლოს დამაგრდებიან იმ რეგიონში რაღაცნაირად. ეს არის მაინც პრაქტიკული პარტიული სტრუქტურები შენარჩუნდება. თუ გნებავთ ესეც, ამას აქვს პრაქტიკული მნიშვნელობა გრძელვადიანი ბრძოლისთვის. რა თქმა უნდა, მოკლევადიანში მათ უკვე წაგებული ქონდათ, მაგრამ მათ ასევე მეორე მხრივ ქონდათ იმედი, რომ აი ამ გზაზე დგომით შეიძლება ერთი იყო მომენტი, რომელიც 23 აგვისტომდე თუ რაღაც ზუსტი თარიღი აღარ მახსოვს, როცა პარტიებს ჯერ კიდევ ქონდათ შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირებულიყვნენ, ხო? აი მანამდე იყო აბსოლუტურად გამართლებული ამ პოზიციაზე დგომა, რომ იქნებ საბოლოო ჯამში დათანხმებულიყვნენ ეს პარტიები და შემოსულიყვნენ. და კიდევ ერთი ამის მერე კიდე იყო რესურსი დარჩენილი იმის, რომ თუ პარტიები არ იღებენ მონაწილეობას, ამ ბრძოლის, ესე ვთქვათ, გაჟღერებით და ადამიანებთან მიტანით თავისი აზრის და ამ კონტაქტში და ასე დაარწმუნო რაც შეიძლება მეტი ადამიანები, რომლებიც არ არიან შენი ამორჩევლები, მაგრამ შესაძლოა მათ შეიცვალონ აზრი და კონკრეტულად ამ არჩევნებისთვის მანდამაინც მონაწილეობს თუ არ მონაწილეობს, მაგალითად, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა მისულიყო ის კაცი მაინც ნაციონალური მოძრაობის თქვა ტრადიციული მხარდაჭერა მაინც მისულიყო და ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიისთვის მიეცა ხმა არსებობდა ესეთი შესაძლებლობა. ამიტომ მე სრულიად ვამართლებ ლელოს და გახარიას პარტიის ბოლომდე ბრძოლას. იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ აქ შანსები იზრდებოდა, მეორე
ეს არაფერს არ აზიანებდა ნამდვილად. და რატო იცი? აი ამაზე იმიტომ რომ მინდა ბოიკოტის იდეა თავიდანვე იყო არასწორი ადგილობრივი არჩევნების ბოიკოტის იდეა. არაფრის მომცემი იდეა. 90% მაგალითად ეხლა საუბრობენ იმაზე, რომ ოცნებაო რომ 4 პარტია რო გასულიყო 90%-ის აიღებდაო, მაშინ და ყველა მიხვდებოდაო, რომ ეს აბსოლუტურად გაყალბებული არჩევნებიო. ჯერ ერთი არ იქნებოდა ეს, რატო იცით? იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ოცნება მაინც გააყალბებს არჩევნებს და ჩვენ არ წავალთ ამიტომ, მაშინ ოცნება ძალიან ადვილად გადაუნაწილებს თავის ხმებს, რომელიღაც სხვა პარტიას, მაგალითად ალტინფოს ან გირს ან ასე შემდეგ და იმ 90%-ს არ აიღებს. თუ რო შენ სათქმელი არ ქონდეს რომ 90%-ი მაგრამ რაც მიიღო ისიც ბევრს ამბობს ამ სიტუაციაში 80% გასაგებია ამ რეალობაში და ინანეს კიდევ სხვადასხვა კობახიძემ თქვა რომ ცოტა ზედმეტი მოგვივიდაო რომ ანუ ინანეს რო არ გამოიყენეს ის მექანიზმი გადანაწილების რომ უბრალოდ შეეძლო დაევალებინათ თავისი აქტივისტებისთვის რომ მიხვალთ ჩვენ არ მოგცეთ ხმა იმიტომ რომ ისედაც ბევრი ხმა მოდის ჩვენთან პროპორციულად თუმცა ბევრი არ არის იმიტომ რომ რაღაც 30% მაქსიმუმ მიიღეს ხო ხმების შეიძლება ნაკლები 40% ჯამურად პროპორციულად თბილისში კი ბატონო თბილისში საერთოდ 20% იყო მაგათი ხო პროპორციული 30 და ისე 20 იცით რა მაგრამ შეიძლება ეთქვათ რომ თქვენ წადით და მიეცით ხმა აი ამ სხვა პარტიებს. აი, თქვენ როცა ამბობთ, რომ ბოიკოტს არ ქონდა აზრი და თავიდანვე შეცდომა იყო, იმიტომ რომ პრაქტიკული მნიშვნელობა იქ თქვა საკრებულოებში, რიგმერიებში თუ ეყოლებოდათ გარკვეული ადამიანები, ექნებოდა ამას მნიშვნელობა, თუმცა ესეც საკამათოა. ხომ არ შეუშლიდა, აი, როდესაც ოპოზიციის გარკვეულმა ნაწილმა გადაწყვიტა, რომ ბოიკოტს ვუცხადებთ არჩევნებს და მოქალაქეებიც ამაში ავყევით, მონაწილეობა ხომ არ შეუშლიდა ხელს უფრო ფართო სურათში. დღეს რა გვაქვს ყველაზე მთავარი ამ სამას იცით რას გულისხმობ? აი 300 დღიანი პროტესტის შედეგი გვაქვს ის, რომ ოცნებას არ აქვს აღიარება, ფაქტობრივად საერთაშორისო იზოლაციაში. კი, ეს უნდა გაგრძელებულიყო. და არჩევნებში, თვითმმართველობის არჩევნებში ჩაულებრივი მონაწილეობა, ვითომ არაფერი და რაღაცა შედეგზე დათანხმდება. გამარჯობა, ხო, შეუძლებელი იქნებოდა ამ რეალობაში ოცნებამ არა, შეუძლებელი არ იქნებოდა გაჩნდა. ხომ არ შეარყევდა ოპოზიციის მოქალაქეების პოზიციებს და გარკვეულწილად ოცნება ხომ არ დაიწყებდა უკვე ვაჭრობას და რაღაცას ხომ არ შეეცდებოდა აი ეს იყო რომელზეც კარგად უნდა ემსჯელოთ ამაზე პარტიებს ერთმანეთთან აქ შეიძლება ლელოც იყოს დამნაშავე გახარიაც აქ რა თქმა უნდა დამნაშავეა უფრო მაგაზე უფრო დიდი პარტიები რომ ბოლომდე არ მოახდინეს ერთმანეთთან კოორდინაცია და კარგად გარკვევა შედეგების არ დაითვალეს ზეგავლენა ამ ყველაფრის არანაირი ესე ვთქვათ გათვლები არ ქონდა არც ერთს დაამყარეს ემოციურ რაღაც მიდგომებს და მივიდნენ მაგრამ მე ღრმათ ვარ დარწმუნებული რომ აი იმ შედეგზე რომელზეც თქვენ ლაპარაკობთ არანაირ გავლენას არ მოახდენა არანაირ ლეგიტიმაციას ეს არ მოახდენდა იმ პარლამენტის არჩევნებისა, რომელიც გაყალბდა უკვე და ეს ფაქტია. ლეგიტიმაციას არა, მაგრამ სასაუბრო თემას, რომ მოდი ხომ არ განვაახლოთ რაღაც დონეზე პოლიტიკური დიალოგი, შეიძლება და ყოფილიყო ევროკავშირთან, სტრატეგიულ პარტნიორად. ეხლაც ექნებათ იგივე. ეხლა ვინ ელაპარაკება? ეხლაც სრულიად შესაძლებელი რომ ეხლაც, იმიტომ რომ არანაირი ძალდატანებით არ მომხდარა და იქნებოდა ესე. ევროკავშირის ლიდერების განცხადებიდან ეს არ ჩანს. არც ის არ ჩანს ევროკავშირის ლიდერების განცხადებიდან რომ ესეთი შესაძლებლობა არ არსებობს. ისინი ეუბნებიან ჩაატარეთ ახალი არჩევნები, გამოასწორეთ რეფორმები მიიღეთ სხვათა შორის. კი, ეს მაგრამ ეს არის ძალიან ნორმალურად მიღებული, ეხლა ნახეთ ძალიან ბევრს გონია, ეხლა რომ რახანაც დაბალი იყო მონაწილეობა ადამიანების, თუმცა არ იყო დაბალი 40% ეს საშუალო არის აღმოსავლეთ ევროპისთვის ეს კარგი მაჩვენებელია. თუმცა საქართველოს არჩევნების ისტორიაში ყველაზე დაბალი. კი ბატონო, მაგრამ ისინი უყურებენ საერთაშორისო კონტექსტს. ეს არის ერთ-ერთი ნორმალური მაჩვენებელი 40-დან 55-მდე არის, თქვათ, ბალკანეთში, ცენტრალურ აღმოსავლეთ ევროპაში და ასე შემდეგ, ესეთ ქვეყნებში. ეს არის ნორმალური არანაირად ეს მაჩვენებელი არ იქნება იმის გასამართლებელი რომ ვიღაცა მოითხოვოს საზოგადოებიდან რომ არჩევნები არ არის ლეგიტიმური, იმიტომ ძალიან დაბალი მონაწილეობა იყო და თავიდან ჩაატარეთო. განცხადებაშიც რომელიც დღეს იყო, თქვათ, იგივე ევროსაბჭოდან იყო ორი ადამიანი აცხადებდა, ისინი მათმა რა თქვეს, რეფორმები გაატარონ სასტრაფოდ, დიალოგი პარტიებთან სასტრაფოდ დაიწყონ და
საპარლამენტო არჩევნები უნდა საარჩევნო კოდექსში აქტივისტების გათავისუფლება კი, მაგრამ ის ის ეს არჩევნები ჩატარდა მიდგომა ავტორიტარული ქვეყნების მიმართ, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობა არ ცნობს ქვეყნების ლეგიტიმურობას, რეალურად, პრინციპში ლეგიტიმურობას, არჩევნების ლეგიტიმურობას ამ სიტყვის შეიძლება ითქვას ფართო გაგებით, მაშინ ის ეუბნება ამათ, რომ ის კი არა რომ ეს არჩევნები ბათილია და თავიდან ჩაატარეთ, არამედ ეუბნება რომ რეფორმები გაატარეთ და გააკეთეთ და მოემზადეთ ახალი არჩევნები ისე რომ ადამიანებს გქონდეთ ის არავითარ შემთხვევაში არ ეტყვიან რომ ეს არჩევნები თავიდან ჩაატარეთ. იმიტომ არ მე ვთქვათ ამ საკითხზე ძალიან ეს ვთქვათ არ ვიტყოდი აჟიტირებული, მაგრამ რაც ყველაზე უფრო ესე ვთქვათ გულისსატკენია ჩემთვის, რომ 4 წლის განმავლობაში რომც ჩატარდეს ახალი საპარლამენტო არჩევნები და რომც გაჩნდეს შანსი რომ ხო ხელისუფლება შეიცვალოს, ის შეცვლილი ხელისუფლება ესე მარტივად ამ ადგილობრივი არჩევნების შედეგებს ვერ თუმცა ჩვენ ქართულ პოლიტიკაში პორტირება უცხო თემა არ არის. არა, ნუ ეხლა ამაზე ვერ აღებ შენ პოზიციას, მით უმეტეს რომ იქით ხარ ეს დგანან მილიარდერები, ხო? რომლებიც ეს პორტირებას ესე მარტივად არ დაუშვებენ. პირიქით ისინი მარტივად იყიდიან შენს იმას, რა ქვია, შენს კანდიდატებს. მაგრამ რაც შეეხება პირიქით პორტირებას, მაინც რა შეიძლება მოეგო ოპოზიციას, ნუ ლელომ და გახარიამ ერთად რაც მოახერხეს, ეს შედეგები ვნახეთ. რომ მიეღწიათ ერთობისთვის ამ არჩევნებში. ერთობისთვის რომ მიეღწიათ, ეს იქნებოდა მე მგონი ნახევარი საქმე საერთოდ ოცნების ხელისუფლების შეცვლის მიმართულებით. ეს იყო ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ თუ არ მოიგებდნენ მთლიანად ამ ადგილობრივ არჩევნებს, რა თქმა უნდა, ექნებოდა გაყალბებას ადგილი, ზეწოლას, იქ რა ვიცი მე, манипуляციებს ასე შემდეგ, მაგრამ ისეთი დიდი უპირატესობა ჰქონდა ოპოზიციას, ისეთი დიდი მორალურიც და ფიზიკურიც ადამიანების თვალსაზრისით და განსაკუთრებით დიდ ქალაქებში, რომ სრულიად შესაძლებელი იყო მოგება დიდი ქალაქების და ეს ნიშნავდა იმას, რომ ოცნება უბრალოდ დარჩებოდა, რა თქმა უნდა, არალეგიტიმური პარლამენტის პირობებში. დაუშვებდა, რატომ გონიათ, რომ დაუშვებდა ოცნება დიდი ქალაქების მოგებას? არა, მე მაგაზე არ ვაგებ, რატო გონიათ და რატო არ გონიათ. მე ვამბობ, რა შესაძლებლობა იყო. რა შეფუძნება ეს თქვენი შესაძლებლობა? ნუ არ ვიცი, ხა რა შეფუძნება და ადამიანების რაოდენობა. რა შეფუძნებოდა ის, რომ ადამიანები მივიდნენ იმაზე თავისუფლების მოედანზე და ელოდებოდნენ, როდის გამოუცხადებენ მათ იმას, რომ ივანიშვილი გაიქცა. რა ეს ადამიანები ვინც იქ ვიყავით, მე და საწყისში ვთქვი, რომ 300 დღე ასე დავდივართ. კი ბატონო, რა შეფუძნება თქვენი? და ალბათ ძალიან ცოტა ფიქრობდა, რომ იმ დღეს დაიწყებოდა და დამთავრდებოდა. რასაც შეფუძნება თქვენი ესე დაჯერებულობა, რომ ყოველდღიური პროტესტი 2 წლის განმავლობაში თუ 3 წლის განმავლობაში რომელიც შეიძლება გაგრძელდეს საბოლოო ჯამში გამოიღებს შედეგს, თუ ჩვენ ვიქნებით თანმიმდევრულები, ზუსტად იმას ეფუძნებოდა ჩემი ისიც ჩემი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, თუ მთელი ოპოზიცია მიიღებდა მონაწილეობას. ორი შესაძლებლობა იყო მანდ. ერთი, ან მოიგებდა ოპოზიცია არჩევნებს, ან მთლიანად ან ნაწილობრივ და ამით ძალიან შეასუსტებდა ქართული ოცნების მთლიანად პოზიციებს ქვეყანაში. და მეორე შესაძლებლობა, რომ ტოტალურად მოუწევდა გაყალბება და აი ამის საფუძველზე მართლა შეიძლება და რევოლუციური მოვლენები დაწყებულიყო, იმდენად დიდი გაყალბება მოუწევდა და იმდენად საპროტესტო მუხტი იქნებოდა აწეული, ეს იქნებოდა ოპოზიციის იგივე შეკრული ხალხი და ამ შემდეგ ეს სცენარი იყო აი ხელის გულზე. ამ შედეგში რაც გვაქვს, დამნაშავეა ოპოზიცია, ისინი ვინც არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და ისინი ვინც მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ერთობას ვერ მიაღწიეს. ვერ დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, ორივე არის დამნაშავეს არ ვიტყვი, აქ დამნაშავეს და მე ამას უყურებ როგორც მე ამას ყველაფერს უყურებ როგორც აი მოვლენების ფატალურ განვითარებას, შექსპირისეულ განვითარებას, ვიტყვი რომ აი რაღაცა ხედავ დისტანციაში რომ ეს რაღაც ესე მოხდება, ესე ვითარდება, მაგრამ შე ვერ აჩერებ, იმიტომ რომ ადამიანების უკვე განწყობა უკვე მე აქ არის რაღაც წანამძღვრები, ისტორიული ესე ვთქვათ განვითარება და ბევრი რაღაც იმოქმედა. ადამიანები რატო იჯერებენ უფრო ამას ვიდრე იმას? გეტყვით, აქამდე მიმყავს. ანუ ამას არ უყურებ, ამას უყურებ როგორც ფატალურ განვითარებას, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ რა თქმა უნდა დაკარგეს შესაძლებლობები ორივე მხარემ, აი ეს ამ პარტიებმაც და იმ მხარეს, აი პირველ რიგში ვიტყვი ხა ლელოს და გახარიაზე, ისინი უნდა ყოფილიყო მეტად უფრო დიპლომატიურები და მეტად უფრო
მეტი რესურსი უნდა გამოეყენებიათ ან შესაძლებლობა ან ასე შემდეგ იმისთვის რომ გადაერწმუნებიათ მეორე მხარე რომ მიიღოთ მონაწილეობა და მეორე მხარეს მე ვუყურებ უბრალოდ აროგანტულობას რომლითაც მათ გადაწყვეტეს რომ ისინი არიან მეტნი მათ გააკეთეს კიდევაც ეს 8 პარტია შეკრიბეს ხო რომლიდანაც ახლა ორი არის დიდი თორე დანარჩენები პატარ-პატარა პარტიებია ხო სწორია მაგრამ მაინც აი დაასახეთ ჩვენ ვართ 8 პარტია და ჩვენ ვართ უმრავლესობა და ამიტომ იმათმა უნდა ითამაშონ ის თამაში რომელსაც ჩვენ მათ ვაიძულებთ გაიგეთ არც ერთი არ წავიდა ეს არის კომპრომისების არ არსებობდა ამას რა ქვია მე სულ ვიხსენებ ხოლმე ბიძინა ივანიშვილი ამბობდა 2012-ში მე ისეთი ადამიანები დავსვი ერთ მაგიდასთან პარლამენტში უფრო სწორედ სუფრასთან რო არ სხდებოდნენ აი ამ ოპოზიციას რა სჭირს როცა ერთი საერთო მოწინააღმდეგეა არ ყავს ბიძინა ივანიშვილისავით ავტორიტეტული ლიდერი რომელსაც შეუძლია სამწუხაროდ ქალბატონ სალომეს მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა და რა თქმა უნდა ძალიან ახლოვანებულია მისი საგარეო საქმიანობით რაც მან გააკეთა საგარეო ასპარეზზე იყო აბსოლუტურად ძალიან დიდი საქმე ლიდერებთან საუბარი სხვა შემდეგ მაგრამ რაც შეეხება შიგნით კოორდინაციას ეს ვერ მოახერხა არ იყო მას რაღაცა ეს პოტენციალი ლიდერის იმიტომ რომ არ არის როგორც ჩანს პოლიტიკოსი იმ გაგებით რომელიც ჭირდება საქართველოს შეიძლება სადმე ევროპაში ყოფილიყო კარგი პოლიტიკოსი მაგრამ საქართველოში ლიდერობას როგორც ჩანს ჭირდება კიდე სხვანაირი ესე ვთქვათ რაღაც ენერგია სხვანაირი მიდგომა და ყოველდღიური ესე ვთქვათ რაღაც აი აგრესიული კარგი გაგებით აგრესიული პოლიტიკის წარმოება ჭირდება ყოველდღე. იმიტომ რომ ძალიან ძნელია ქართველი პოლიტიკოსი საერთოდ ქართველების აი ერთად და თავმოყრა, მოთოკვა მათი რაღაც ემოციებისგან გათავისუფლება და რაციონალურ საკითხებზე მსჯელობა ერთად არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ემოციური ხალხი ვართ ჩვენ თლიანად. აი ეს ვერ მოახერხა რა თქმა უნდა ვერავინ და მათ შორის რისი მეტად ვიყოთ ეს არჩევნები ასე თუ ისე ჩავლილია რჩება თქვა ბრძოლის მთავარი წერტილი რუსთაველის გამზირზე კიდევ რა უნდა გააკეთოს ან ამ ყოლაფრიდან როგორ უნდა წარიმართოს პოლიტიკური პროცესები იმისთვის რომ მივიღოთ უფრო მეტი შედეგი რუსთაველის პროტესტის მთავარი შედეგი ალბათ არის ის არაღიარება საერთაშორისო იზოლაცია ფაქტობრივად რაც გვაქვს მაგრამ თავარი მოთხოვნები არის სხვა ხო ბატონო არჩევნების დანიშნვა როდესაც არჩევნებამდე ორივე არჩევნებამდე რჩება ერთი 4 წელი და მეორე 3 წელი ეხლა მობილიზება არის მე რატო ვამბობდი რომ საჭირო იყო არჩევნებში მონაწილეობის მიღება იმიტომ ამის გარშემო მობილიზება იყო უფრო ადვილი საპროტესტო მუხტის მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით. იქ არის 200-300 და შეიძლება 1000 კაცი, რომელსაც არ ჭირდება არანაირი მუხტი. თვითონ მუხტი არიან ისინი. მაგრამ შენ თუ გინდა რომ ფართო მასშტაბით ხალხის მობილიზება მოახდინო, რაღაც მიზანი, ახლო მიზანი უნდა გქონდეს. ანუ და ეს არჩევნებში გამარჯვება ეფემერული იყო თუ ესეთი თუ ისეთი, ეს იყო ახლო მიზანი და ამის გარშემო შეიძლება და მობილიზება. ეხლა უკვე ეს გადაიწია 3 წლით და ესე, იმიტომ ხშირად იმეორებს, თქვათ, კობახიძე ამას, რომ 3 წელიწადში იქნება არჩევნები და იქ წადონ და ასე შემდეგ. რო დავარდეს ეს მუხტი კიდევ უფრო და ძნელია, მაგრამ ეხლა მე არა ვარ თავად პოლიტიკოსი, მაგრამ თუ გამოჩნდება ლიდერები, კარგი ლიდერები, ისინი მოახერხებენ ალბათ. მე ხა უკვირდები მაგალითად ცენტრალურ ევროპაში ეს მარტივი არ არის, მაგალითად ორბანი ყველას ძულს, თქვა დიდ ნაწილს ძულს იმაში, მაგრამ სანამ არჩევნები არ მოვა ეხლა, ხო, დრო და დრო დიდი მიტინგები იმართება და სულ აი მუშაობს იმაზე პოლიტიკური სპექტრი, რომ შეინარჩუნოს რეიტინგული განსხვავება და ორბანის პარტიას, აი ამ ფიდეშს აჯობონ, თქვა ამ პოლიტიკურმა ძალებმა. იგივე ხდება თქვა სერბეთში, ძალიან რთულია რომ შენ ეხლა აიღო და ახლო მომავალში დაგეგმო რაღაცა. ამიტომ გრძელვადიანი ბრძოლისთვის უნდა მოემზადოს ყველა, მაგრამ უნდა მოემზადონ კომპრომისებისთვის. დაანებონ თავი ერთმანეთის ლანძღვას, დაანებონ თავი პოლიტიკურმა პარტიებმა, თუმცა კრიტიკა მისაღებია, უნდა ყველაფერი გაირკვეს. თუმცა ერთობა ყველამ უნდა აღიაროს თავის შეცდომა. მოქალაქეებისგან მთავარი დაკვეთა, ერთიანები რო ყოფილიყვნენ. არ შეიძლება ერთი კანდიდატი რო გამოსულიყო ყოველ შემთხვევაში, მესმის რომ მექანიკურად ვერ გააერთიანებ, მაგრამ რაღაც მიზნების გარშემო შეიძლება. მაშინ რომ მე წავსულიყავი არჩევნებს. მიზნები უნდა ირწმუნონ, რაღაც მიზანი უნდა ირწმუნონ, რომ შეძლებოდა ლელოს და გახარიას პარტიას დაერწმუნებიათ სხვა თავისი კოლეგები იმაში და პირველ რიგში უნდა ალბათ სალომე ზურაბიშვილი დაერწმუნებიათ მე არ ვიცი რატო ქონდა მას ესეთი არაევროპული პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით მაგრამ ეს რომ მომხდარიყო სალომე რაში დაერწმუნებინათ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა არა თვითონ სალომე შეიძლება არ მიიღო მაგრამ არ უნდა გამოსულიყო ამის კრიტიკით
გასაგებია. მაგრამ აი ამაში რომ დაერწმუნებიათ და დაერწმუნებიათ ასევე პოლიტიკური პარტიები, მაშინ ვიტყოდი რომ მათ მართლა ჩაატარეს ძალიან დიდი სამუშაო, მაგრამ ეს ვერ მოახერხეს. ეს არის მათი მინუსი და დანარჩენები, რა თქმა უნდა, მე მგონი გამოიჩინეს აროგანტულობა და უბრალოდ არავის არ უსმენდნენ საკუთარი თავის გარდა და რთულ ვითარებაში ვართ სამწუხაროდ ევროინტეგრაციაზეც მინდოდა მესაუბრა, მაგრამ დრო არ გყოფნის, მხოლოდ ერთ კითხვას დაგისვამთ უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით ეს შეიძლება კიდევ თუ მოხდა ისე რომ შეგვიჩერდა იყოს დამატებითი კიდევ ერთხელ ბრაზის საფუძველი მოქალაქეების თქვენი მოლოდინები როგორია წლის ბოლო ახლოვდება თუ რადიო თავისუფლებაზე ვკითხულობთ დღეს სტატიას შესაძლოა რაღაც საქართველოს სახით ამ წესებში გამონაკლისი დაუშვან თუ ახალი წესი იყოს რაც გულისხმობს იმას რომ თუ შეჩერდება შეუჩერდეს მინისტრებს და ჩინოვნიკებს დაგინდობენ ისევ როგორია თქვენი მოლოდინები ესეთი შესაძლებლობა არსებობს ევროკავშირის კანონმდებლობაში ამის გამოყენებით მოხდა ზუსტად შეჩერება დიპლომატიური პასპორტებისთვის. ანუ თეორიულად ეს შესაძლებლობა არსებობს, რომ კონკრეტულ თქვათ რაღაც ფენებს შეუჩერდეს. ნუ სხვა რეჟიმში უნდა გადავიდეს მაშინ ეს ურთიერთობა, ანუ სავიზო ეს ეხება ვიზა ფასილიტაციის შეთანხმების გამოყენებას ამ კონტექსტში, იმიტომ რომ იქ არის ესეთი შესაძლებლობები და არა ვიზის გადაწყვეტილებაში კონკრეტულად. ეს აქ ისეთ საკითხია, რომელსაც ჭირდება ჩახედვა იურიდიულად, მაგრამ ამის შესაძლებლობა არის. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება შეიძლება. რაც შეეხება ეხლა რომ გაუქმდეს ნორმალურ ვითარებაში წესით უნდა გაუქმდეს, მე რომ გითხოთ, მაგრამ აი რა შედეგი ექნება ისეთ რთული საწინასწარმეტყველოა ეს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში უვიზო მიმოსვლა ეს ხო რბილი ძალის ელემენტია. ეს აკავშირებს საქართველოს მოქალაქეებს ევროპასთან, ხო? დიდ ნაწილს მაგალითად, რომელთაც აბსოლუტურად არ აქვს წარმოდგენა, რითი ჯობია დემოკრატია, ავტოკრატია, ან ასე შემდეგ, ხო? მოქალაქეების დიდ ნაწილი აპოლიტიკურია და არ აინტერესებს. მათთვის ეს არის კავშირი, რომელიც უცებ ჩაიჭრა. ვისი ბრალი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ისინი უკვე ევროპისკენ აღარ იყურებიან და იყურებიან სადღაც სხვაგან. ჩინეთი, ირანი, ეს რა ქვია, ნუ თურქეთი უკეთეს შემთხვევაში, რუსეთი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის გადაორიენტირება და რბილი ძალის, ესე ვთქვათ, ინსტრუმენტს ევროკავშირი კარგავს. ამ თვალსაზრისით მისთვისაც კონტრპროდუქტიულია ეს, არა მარტო ჩვენთვის. აი ეს არის აქ საფრთხე აი ვიზის დაკარგვის შემთხვევაში. წერტილი რას დავუსვათ ამ ქვეყანაში? ჩემი ტრადიციული კითხვაც უნდა და. წერტილი უნდა დავუსვათ, მე მგონი, რა ვიცი, ორ-სამ რაღაცას ვიტყოდი, მაგრამ ერთია რომ მე ფიქრობ, რომ უნდა სტრატეგიულად ვიაზროვნოთ ყველამ, განსაკუთრებით პოლიტიკოსებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა სტრატეგიულად ვიაზროვნოთ და ემოციებისგან დაცლილებმა. არა, თქვათ დაცლილებმა არა, ემოცია ჩვენი სიმდიდრე არის, მაგრამ ემოციებს არ უნდა დავაფარინოთ რაციოს, რასაც ეძახიან, ანუ საღი აზრი არ უნდა გადაფაროს ემოციამ და მეორე თავისთავად ერთიანობისთვის გზები ყოველთვის უნდა ვეძებოთ, ერთიანობისთვის და ერთად მოქმედებისთვის. პატარა ერი ვერასდროს გაყოფილი ვერ გაიმარჯვებს. ეს ნუ აქსიომა, ალბათ რა ვიცი, აქსიომა, რომელიც ყველა მიცის. თქვენი დროისთვის ბატონო. მადლობა ასევე თქვენ. წერტილი დღეს ამით დასრულებულია, ჩვენს კითხვებს პასუხობდა ევროკავშირის პოლიტიკის მკვლევარი კახა გოგოლაშვილი. მე ხვალამდე გემშვიდობებით.